მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების აჭარის რეგიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები დღეს ბათუმში წარადგინეს. პარლამენტის წევრობისთვის ხულოში ზია საგინაძე, შუახევში შოთა ზოიძე, ქედაში დავით ანანიძე, ხელვაჩაურში როსტომ ხალვაში, ქობულეთში ფატი ხალვაში იბრძოლებს. კოალიციის ბათუმის მაჟორიტარი კი მურმან დუმბაძე იქნება. ისინი დღეს მედიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. Удагитрат ро цхра мажоритаробис кандидати сакартвелос масштабит ачараши ара, маграм цхра сакартвелос масштабит укве дасахелбулия тависпали демократебидан. Арсебов шанси ро кидев рамдениме дасахалдес эс сакмо диди рицхви. Имито гадавцвете ро кхеганаши ძალიან бევრი усамართლობა. Რომელიც შემეხომე, მაგრამ ეს არის მთელი ქვეყნის პრობლემა. Амитом გადავწყვეტე რომ მაინც შეიძლება ცირედი წვრილი მაინც შევიტანო რომ რაღაც შეიცვალოს და იმედი მაქვს რომ ცირედი კი არა ბევრ შევწვრილო.